ერთ რამეს ვერ დაუკარგავთ ამ სუბიექტს, რომ აბსოლუტურად გულახდილად ლაპარაკობს, რაც ქართული ოცნების აქტივისტებს და მაღალი დონის ხელმძღვანელობას გულში აქვს. და რამდენად ცივილიზებულია ეს და რამდენად რამე კავშირშია თანაარსებობასთან ან პოლიტიკურ პროცესებთან, ეს უკვე მკითხველმა და მაყურებელმა განსაზღვრა. ამავე დროს ეს არის კონკრეტული პასუხისგებლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობის, რომ ეს სუბიექტი არაუბრალოდ აქტივისტია კონკრეტული პოლიტიკური ძალისა, არამედ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირი. რამდენ ხანსაც გააგრძელებს იგი ამ თანამდებობაზე ყოფნას, იმდენ ხანს ყველა მისი განცხადება მიეწერება პირდაპირ მთელ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას. ანუ უსუფაშვილი ლამას სიტყვებს ამბობს ხოლმე, სხვა შორის 4 შაბათს ამბობდა, რომ პარასკევს პრეზიდენტი პარლამენტში იქნებოდა, 5 შაბათს გადათქვა, ეხლა ისევ არის რაღაც შემრიგებლური თანაარსებობრივი განცხადებები და პარალელურად ვასკა, ანუ ამ შემთხვევაში თულუკიანი თავის საქმეს აკეთებს.